როგორ დავგეგმოთ და დავიწყოთ ბიზნესი, რა სპეციფიკა უნდა გავითვალისწინოთ სხვადასხვა ტიპის ბიზნესის საწარმოებლად? ამ საკითხებზე ტრენინგი დღეს აჭარის სამრეწველო პალატაში ჩატარდა. სწავლობა ახალგაზრდა მეცნიერთა კავშირ ინტელექტის ტრენერებმა რეგიონში არსებული ვითარების გათვალისწინებით მოამზადეს. ბიზნესის წამოწყებისას არსებულ პრობლემებთან გამკლავების თავისებურებებს არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებიც ეცნობოდნენ. ტრენინგს 22 მოხალისე ესწრებოდა. აღნიშნული ტრენინგი არის ეგრეთ წოდებული ტრენერთა ტრენინგი, რომელიც ეხება ბიზნეს გეგმის შემუშავებას, შემუშავების მეთოდოლოგიებს და ბიზნესის დაწყების სპეციფიკებს. ტრენინგის მიზანია იმ საჯარო მოხელეებს და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს შევასწავლოთ დეტალურად ბიზნეს გეგმის თითოეული კომპონენტი, რაც სამომავლოდ მათ გაუმარტივებს ურთიერთობას ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან. ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ დაიგეგმა ტრენინგები ბიზნესის წერის კუთხით, ვისწავლეთ პროექტების წერა, გავიგეთ ძალიან ბევრი რამ ახალი.